საღამოშიდობისა დღის მთავარი თემებით და სტუმრებით ზუსტად 21 საათზე პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური თოქ-შოუ პირველი სტუდია. მე ეკა მიშველაძე ვარ. პოლიტიკური დაძაბულობა უკრაინაში და საქართველოს ვილნიუსის სამიტის მოლოდინში. მოახდენს თუ არა უკრაინაში მიმდინარე პროცესები გავლენა საქართველოზე და როგორია აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტის მომავალი. რა შანსი აქვს ჩვენს ქვეყანას, ზეწოლის რა მეთოდებს გამოიყენებს რუსეთი და როგორი იქნება ევროპის პოლიტიკა. დღეს ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრეთ, დაგველოდეთ რამდენიმე წამში დაუბრუნდებით ეთერში. პროტესტის მეოთხე დღე უკრაინაში, აქციები, დემონსტრაციები და შეტაკებები, როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინის პარალელურად საქართველოში, რუსეთის როლი და გზა ევროპისკენ, პარალელები, განსხვავებები, იმედები და მოლოდინები, საერთაშორისო პოლიტიკის პერიპეტიები და გავლენა საქართველოზე. დისკუსია პირველ სტუდიაში, ძველი და ახალი მთავრობის წარმომადგენლები და ექსპერტები, საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი გრიგოლ ვაშაძე, სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი და პოლიტოლოგები კახა გოგოლაშვილი და ზურაბ დავითაშვილი. ჩვენთან პოლიტიკური სპექტრი აბსოლუტურად ჩამოყალიბებულია იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპაში ინტეგრაცია არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური, პოლიტიკური და მეცაც გეტყვით კულტურული არჩევანი. საქართველოსთან მიმართებაში უკრაინაში მიმდინარე მოვლენები ვერავითარ გავლენას ვერ მოახდენს ვილნიუსის სამიტის კონტექსტში. პირდაპირ ეთერშია და ჩვენი პირველი სტუმარი საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი გრიგოლ ვაშაძეა. ბატონ გრიგოლ, მოგესალმებით. საღამოშიდობის. ფასიამოვნოა, რომ მოვბრძანდით ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონ გრიგოლ, თქვენი შეფასება მაინტერესებს, რა თქმა უნდა, უკრაინისა და საქართველოს გარშემო ვიტრიალებთ დღეს, ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა და უკრაინის გადაწყვეტილებაზე თქვენი შეფასება როგორია? რამდენად დამაჯერებელი იყო ის განმარტება, რაც გაკეთდა ოფიციალური კიევის მხრიდან, კერძოდ ის, რომ უკრაინამ უარი კი არ თქვა ევროპულ სტრატეგიაზე, არამედ ასეთი ტაქტიკა აქვს და ეს ყველაფერი დროებით შეაჩერა. ქალბატონო, ეკა გულუბრყვილობა იქნებოდა ვიფიქროთ, რომ უკრაინის მთავრობას ჰქონდა ემოციური გადაწყვეტილება შეეჩერებინა ეს პროცესი. რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრმა ფაქტორმა ითამაშა თავისი როლი. ეს უპირველეს ყოვლისა იყო რუსეთის ზეწოლა, ეს ასევე უპირველეს ყოვლისა იყო ზეწოლა უკრაინის ეკონომიკის ზოგიერთი დარგის წარმომადგენლების, რომლებსაც ძალიან ეშინიათ კონკურენციის ევროპის კავშირის წევრი ქვეყნების კომპანიებთან შეჯიბრების. ეს იყო, რა თქმა უნდა, ქალბატონი ტიმოშენკოს ფაქტორი. ამან ყველაფერმა უკრაინას მიაღებინა გადაწყვეტილება. ჩვენ პატივისცემით უნდა მოვექცეთ უკრაინის. მე ეს მაინტერესებს, ბოდიში გაწყვეტინებთ, ეს გადაწყვეტილება არის რეალურად ის, რაც მათ თქვეს, რომ შეაჩერეს ეს პროცესი, თუ საბოლოოდ უარი თქვეს თქვენი აზრით? ეს ძალიან ძნელია ამაზე ლაპარაკი. ეს რომ იცოდე 100%-ით, ამისათვის უკრაინის მთავრობის შიგნით უნდა იყო და ზუსტი ინფორმაცია უნდა ქონდეს, მაგრამ იმისათვის რომ ჩვენ მაყურებელს ზუსტი წარმოდგენა შეექმნა, რას აძლევდა ასოცირების და ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება უკრაინას, თქვენის ნებართვით რამდენიმე ციფრს მოვიყვან. ამ ხელშეკრულებების ხელმოწერის შემდეგ უკრაინელი ექსპორტიორები ჩამოიკლებდნენ სადღაც 500 მილიონ ევროს და ევროპის კავშირის წევრი ქვეყნების კომპანიები, ექსპორტიორები უკრაინაში ჩამოიკლებდნენ 400 მილიონ ევროს. უკრაინა ჩამოიკლებდა სადღაც 500 მილიონ ევროს იმისათვის, რომ აგრარული პროდუქციის ექსპორტი განეხორციელებინა ევროპის კავშირის ქვეყნებში. მსუბუქი მრეწველობის პროდუქცია მთლიანად თავისუფლებოდა ყველანაირი საბაჟო მოსაკრეფელისგან. კიდევ ერთი და მე ვიტყოდი, რომ ეს არის უმთავრესი. უკრაინულ კომპანიებს ხელშეკრულება აძლევდა საშუალებას დარეგისტრირებულიყვნენ ევროპის კავშირის წევრ ქვეყნებში და მათზე გავრცელებული იყო იგივე სამართლებრივი და ეკონომიკური რეჟიმი, როგორც ევროპის კავშირის წევრ ქვეყნების კორპორაციებზე. აი წარმოიდგინეთ რა მიღწევა არის. თუმცა მიუხედავად აი ასეთი მომხიბლავი წინადადებისა და ასეთი მომხიბლავი შედეგისა, უпростоრეთ რომელზეც ახლა თქვენ ისაუბრეთ, ძალიან მოკლედ რა თქმა უნდა, მაინც შედეგი არის ის, რაც დღეს ხდება. როგორ გონიათ, ბატონ გრიგოლ, ის რაც დღეს ხდება უკრაინაში, კერძოდ კი კიევში, საზოგადოების აი ამგვარმა პროტესტმა ვილნიუსის სამიტამდე, შესაძლოა რომ გადაწყვეტილება შეაცვლევინოს მთავრობას? დიდი ეჭვი მეპარება ამაში ქალბატონო ეკა და უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ
სუბიექტური და ობიექტური ფაქტორები ასე ბანკოსავით ისე დაალაგდა კომბინაციაში, რომ გამოსავალი არ დაუხდა არც უკრაინის მთავრობას, არც ევროპის კავშირს და კიდევ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. ორივე მხარემ გამოიჩინა უკიდურესი მოქნილობის არ ქონა. ორივე მხარეს ვის გულისხმობთ? ევროპის კავშირმაც ევროკავშირს თუ უკრაინას და რუსეთმა თავისი ამოცანები გადაწყვიტა, ამაზე ალბათ ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებთ ვიდა თქვენ, მაგრამ ევროპის კავშირმა და უკრაინამ გამოიჩინეს უკიდურესი არამოქნილობა ამ საქმეში, როდესაც ევროპის კავშირი ითხოვდა უკრაინის კანონმდებლობის დარღვევით ქალბატონი ტიმოშენკოს გაშვებას საზღვარგარეთ, უკრაინის მთავრობამ და რადამ კი არ მიიღო გადაწყვეტილება იმაზე, რომ გამოენახათ რაღაცა პალიატივი იმისათვის, რომ ეს პრობლემა მაინც მოეშორებინათ. დღევანდელი კვერცხი არ ჯობია ხვალედელ ქათამს და ის რაც მე თქვენ ჩამოგითვალეთ, ეს ციფრები, კიდე რამდენიმე ციფრს დავუმატებ. ევროპის კავშირის და უკრაინის ერთობლივი საექსპერტო ჯგუფის გათვლით, ამ ხელშეკრულებებზე ხელმოწერა უკრაინას მისცემდა შორეულად საშუალო პერსპექტივაში 11%-ით, თითქმის 12%-ით, 11.8%-ით ზრდას კეთილდღეობაში, 6%-ით ზრდას ექსპორტში, 5%-ით ზრდას იმპორტში და 7%-ით ზრდას საშუალო ხელფასებში. და ამაზე უარის თქმა რა მიზეზიც არ უნდა მოიყვანოს და ჩვენ მოდი ვილაპარაკოთ აბსტრაქტულ ქვეყანაზე, იმიტომ რომ უკრაინის მთავრობის გადაწყვეტილებას პატივისცემით უნდა მოვეკიდოთ. გასაგებია უბრალოდ ჩვენ გარკვეულ ანალიზს ვაკეთებთ და ამ ყველაფერთან უკვე მივავალთ შემდეგ უკვე საქართველოზე. ამაზე უარის თქმა არის შვილების და შემდეგი თაობების მომავალზე უარის თქმა. შეჩერდა ეს პროცესი. ქალბატონო ეკა თუ ეს პროცესი შეწყდა, ეს დიდწილად უკვე ევროპის კავშირზე იქნება დამოკიდებული. თქვენ ახსენეთ წეღან, რომ ძალიან ისეთი მოუქნელობა გამოიჩინა ორივე მხარემ, ასეთი წინადადება თქვის. ქონდა ევროკავშირს, ევროპას უფრო მეტი რესურსი და რა უნდა გაეკეთებინათ მათ იმისთვის, რომ მსგავსი შედეგი არ მიიღოთ და თუნდაც გარკვეული ზეწოლისგან დაეცვათ უკრაინა. ქალბატონო, მე ჩემს არ გამოვხატა, უბრალოდ ფაქტებს ვასახელებ. თუ ყოფილი პრემიერ-მინისტრი შეერთებულ შტატებში უკრაინის ჩაჯდა ციხეში. იჯდა ციხეში და ეხლა დღის დღე გამოვა თუ უკვე გამოვიდა. მაშინ ევროპის კავშირს უფრო სერიოზულად უნდა ემუშავა ქალბატონ ტიმოშენკოს საკითხზე. და არ შეიძლება 42 მილიონიან ქვეყანას ელაპარაკო არ ვიტყვი ზეწოლისენით, ეს არ ყოფილა ნამდვილად, მაგრამ არ შეიძლება არ გაიზიარო მისი პოზიციაც. მე მგონია რომ ძალიან ბევრი დრო დაიკარგა ფუჭად და მხარეებმა ვერ მონახეს ან არ მოინდომეს მოენახათ კომპრომისი. თუმცა კომპრომისის მონახვა შეიძლებოდა. რაც შეეხება უკრაინულ საზოგადოებას, მისი აზრი გამოხატულია, ჩვენ ხედავთ ევროპის მოედანსაც და მაიდანსაც. და მე მგონია რომ ეს ისტორია ასე უბრალოდ არ დამთავრდება. გენეტურად, ისტორიულად, პოლიტიკურად, ეკონომიკურად უკრაინა არის ევროპა. რა განვითარება შეიძლება ჰქონდეს მოვლენებს? ძალიან ძნელია ამის წინასწარმეტყველება, მაგრამ 200,000 კაცი, რომელიც იკრიბება დედაქალაქის მოედანზე და გამოხატავს თავის ნებას, ეს სერიოზული ფაქტორია და ჩვენ აქ უშგოროძე ან ლვოვზე არ ვლაპარაკობთ კიევზე. რუსეთის ფაქტორი, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია, ყველას გვესმის, რომ უკრაინული ეკონომიკა სერიოზულად არის მიბული, ისიც გვესმის, რომ რუსეთმა გამოიყენა ყველა ბერკეტი, რომელიც ხელთ ჰქონდა, ეს არის უკრაინული კომპანიების პროდუქციის აკრძალვა, უცბად ისევ გამოინახა უკრაინის ვალი გაზპრომის მიმართ გაზზე. ისევ გამოინახა საშუალებები იმისათვის, რომ უკრაინისთვის ეთქვათ, რომ ამ და ამ სფეროებში ერთობლივი კომპანიების მოქმედება შეჩერდება. მაგრამ საღი ანალიზი გვაძლევს იმის საფუძველს, რომ გავთვალოთ ყველაფერი არა 3 და 5 წლის პერსპექტივით, არამედ ცოტა იქით. მაგალითი მინდა მოგიყვანოთ ქალბატონო ეკა, ჩეხეთი და უნგრეთი. სასტარტო პოზიციები 90-იანი წლების დასაწყისში პატიოსნად ვთქვათ. უკრაინას, რუსეთს, ჩეხეთს, უნგრეთს ფაქტიურად ერთნაირი ჰქონდათ, ხო? მაგრამ იმ ინსტიტუციურმა რეფორმებმა, რომელიც ევროპის კავშირის მეშვეობით განახორციელა მთავრობებმა,
ჩეხეთის და უნგრეთის თავის ქვეყნებში, ეს ქვეყნები გადაიყვანა სრულიად სხვა კატეგორიაში. მოიტანა ის საითაც ჩვენ საქართველოს ვისწრაფით, ხო? მოიტანა ის, რასაც ქვია დემოკრატია. 10-15% უკრაინის სახელმწიფო ბიუჯეტის იკარგება ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო შესყიდვებზე კორუფციის გამო. ეს დასავლური ციფრები არ არის, არის უკრაინული ციფრები. და ეს ინსტიტუციური რეფორმები, რომელიც აუცილებლად უნდა განხორციელდეს ამ ორი ხელშეკრულების საფუძველზე, ჰარმონიზაცია, კანონმდებლობის ჰარმონიზაცია უკრაინის ევროპის კავშირთან. ეს მისცემდა უკრაინას საშუალებას ერთხელ და სამუდამოდ მოესპო ეს შავი ჭირი, რომელიც ეკონომიკას მძიმე ტვირთად აწევს. ხომ არ ნიშნავს აი ის ყველაფერი, რაც მოხდა, იმას, რომ გარკვეულწილად ევროპის ყურადღება შეიძლება შესუსტდეს უკრაინის მიმართ მომავალში? ძალიან ძნელი სათქმელია, თუმცა დღეს ბრიუსელიდან უკვე გაკეთდა კომენტარები, რომ შესაძლებლობების ფანჯარა დაკეტილი მთლიანად არ არის და რომ შემდეგი შესაძლებლობა იქნება შემდეგი სამიტი ამ დროისთვის მხარეები შეეცდებიან მიაღწიონ ურთიერთმისაღებ კომპრომისს. მე დარწმუნებული ვარ, რომ შვედეთის და პოლონეთის ინიციატივა, ბატონ კარლ ბილტის და ბატონ რადეკ შიკორსკის ინიციატივა აღმოსავლეთ პარტნიორობაზე არ არის იმისთანა სუსტი კონსტრუქცია, რომელიც ამისთანა გამოცდებს ვერ გაუძლებს. იქნება დროებითი უკან დახევა, მაგრამ უკრაინა არ არის ის შემთხვევა, როგორც სომხეთი. მე მგონია, რომ უკრაინამ აიღო პაუზა და ის თავის მაგისტრალური განვითარების გზაზე დაბრუნდება. და მოდით საქართველოსთან ძალიან ბევრი პარალელი გაივლო მთელი ამ დღეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც უკრაინამ თავისი გადაწყვეტილება განაცხადა. რას ცვლის აი ეს გადაწყვეტილება საქართველოსთვის? მე თქვენი კომენტარი წავიკითხე, სადაც ამბობთ, რომ მას შემდეგ რაც რუსეთმა უკრაინის მიმართულებით წარმატებით გადაწყვიტა თავისი საგარეო ამოცანაო, ყველაზე დიდი საფრთხე ელის საქართველოსო, თუმცა არსებობს ასევე სხვა ვერსიაც საზოგადოებაში, ექსპერტებში თუნდაც, რომ რუსეთს საქართველოსზე ზეწოლისთვის უფრო ნაკლები ბერკეტები აქვს აი ამ შემთხვევაში. მე ამასთან კამათს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ეს სიმართლეა. ჩვენ მართლა გავიარეთ ის ეტაპი, რომელსაც ეხლა გადის ზოგიერთი, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ პოსტსაბჭოთა სახელმწიფო. ჩვენ გავიარეთ ეკონომიკური ბლოკადა, გავიარეთ ენერგეტიკული ბლოკადა, გავიარეთ ემბარგო ჩვენ პროდუქციაზე, გავიარეთ სავიზო რეჟიმის შემოღება 2002 წელს, რომელიც მოხდა პრეზიდენტ ბატონ შევარდნაძის დროს, გავიარეთ სხვა სანქციები და ბლოკადები, მაგრამ მინდა თქვენი ყურადღება შემდეგ რა ზეწოლა მაშინ მოსალოდნელი, რას გულისხმობდით? რუსეთს ამ წუთში მაინც, ამ ძალიან მოკლე, მაგრამ ისტორიულ პერიოდში გაუთავისუფლდა ხელები, იმიტომ რომ უკრაინის ახალმა ადმინისტრაციამ მოსვლისთანავე მიიღო გადაწყვეტილება, რომ უკრაინა არასოდეს არ შეუერთება არც ერთ სამხედრო პოლიტიკურ ბლოკს და ეხლა მათ შეაჩერეს თავისი პროცესი ევროპის კავშირთან მიმართებაში. ორივე საფრთხე რუსეთს დღეს აცილებული აქვს. რჩება მოლდოვა და საქართველო. ანბანის მიხედვით მოლდოვა და საქართველო. ორივე ძალიან წინ არის წასული. მოლდოვამაც უნდა მოახდინოს პარაფირება ამ ორი ხელშეკრულების, თან მოლდოვას უკვე პირდებიან უვიზო რეჟიმს. გასაგებია, მათ იმისთანა ლოკომოტივი ყავთ ევროპის კავშირში, როგორც რუმინეთია. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ ძალიან წინა ვართ წასული. ჩვენც პარაფირება გვაქვს გეგმაში, ვილნიუსში და ამას არაფერი არ დაემუქრება. ერთი წლის შემდეგ ღვთისმსხალობით ხელს მოვაწევთ ჩვენ ამ ხელშეკრულებას, მაგრამ რუსეთს ერთწლიანი ლუფტი აქვს იმისათვის, რომ შეაჩეროს ევროპის კავშირის დემოკრატიული სახელმწიფოების კავშირის გავრცელება პოსტსაბჭოთა სივრცეზე, რასაც ისინი ზუსტად ისეთივე საფრთხეთ აღიქვამენ, როგორც ნატო. ორი ტაქტიკა აქვს რუსეთს აი რა შეიძლება ამ ერთი წლის განმავლობაში მოხდეს, მინდა რომ პირველი ტაქტიკა არის ის, რომ ასე ვთქვათ, ხვალიდან დაიწყოს პროვოკაციების და გამოწვევების მთელი რიგი. მეორე ტაქტიკა არის, რომ პატარა პაუზა აიღონ, კიდევ უფრო შეგვითრიონ ამ ორმხრივი ბრჭყალებში დათბობის რეჟიმში და შემდეგ განახორციელონ ეს პროვოკაციები
თუ თქვენ ყურადღებას მიაქცევთ, თქვენ დათბობა ახსენეთ, შეიძლება რომ ამ 1 წლის განმავლობაში ეს დათბობა იქამდე მივიდეს, რომ რაღაც საფრთხეები გაჩნდეს? ნუ საფრთხეები ყოველთვის გვაქვს. შეგახსენებთ რომ დღეს მათ შორის თქვენმა ტელევიზიამ გუშინ დვანში ვიყავე მე და ჩემი თვალით ვნახე ყველაფერი რაც იქ ხდება. ანუ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საზღვრისპირა და დღეს თქვენმა ტელევიზიამაც გადმოსცა უკვე ის ინფორმაცია, რომ კიდევ დაიდგა ტრაფარეტები საოკუპაციო ხაზზე, რომელიც გვაუწყებს, რომ ეს არის საქართველოს და სამხრეთ ოსეთის საზღვარი. კიდევ გრძელდება ჩვენი სასოფლო-სამეურნეო მიწების მიტაცება, კიდევ გრძელდება საოკუპაციო ხაზის გადმოწევა, კიდევ გრძელდება ჩვენი მოქალაქეების დაკავება, გატაცება. ეს ამას ყველაფერს დამატებითი სანერვიულო შემოაქვს საზოგადოებაში და ჩვენ თუ შევხედავთ იმ მართლა შემიძლია ეს თქვა, დადებით შედეგს, რაც რუსული ბაზარის გახსნას მოყვა, მაგალითად კახეთის რეგიონისთვის, ამის შეწყვეტა და ეს როგორც თქვენ გესმით, ერთი დღის საქმე არის. გამოინახება ბატონი ონიშენკო უკვე თადარიგშია გაშვებული, მაგრამ გამოინახება მეორე ონიშენკო, რომელიც ისევ მძიმე მეტალებს იპოვის ქართულ ღვინოში ან სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაში, რის შემდეგაც ამის გატანა შეწყდება რუსეთში და თქვენ თვითონ შეგიძლიათ. თუმცა საქართველოს რუსული ბაზრის გარეშე ცხოვრებას მიჩვეულია ბატონ გრიგოლ არ შემიძლია ხა ამაზე. არა, არა, მე პირიქით მე იმ აზრის მომხრე ვარ, რომ რუსულ ბაზარს ჩვენ უკიდურესი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ. ეს პოლიტიკური ნაბიჯია, ეკონომიკასთან არაფერი კავშირი ამ ნაბიჯს არ აქვს და უნდა გვახსოვდეს, რომ ისევე როგორც ეს ბაზარი მოვიდა, შეიძლება ერთი დღის განმავლობაში ეს ბაზარი წავიდეს. ანუ თქვენ ამას საფრთხეთაც აღიქვთ. არსებობს კიდევ ერთი საფრთხე, ხალბატონია. ეკა. კიდევ ერთი საფრთხე, სერიოზული საფრთხე, რომელიც ჩვენ გვემუქრება, ეს არის ის, რომ რუსეთს მაგალითად სახელოში, როგორც შულერს შეიძლება ახლა რამდენიმე ტუზი კონდეს ჩადებული, ანუ რამდენიმე აღიარება მომზადებული. ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების. გასაგებია. და კიდევ ერთი მოსაზრებაც არსებობს და ამაზეც მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო. უკრაინის მაგალითის შემდეგო შესაძლოა ევროპის დამოკიდებულება საქართველოს მიმართ კიდევ უფრო მკვეთრად დადებითი გახდეს, შესაძლოა რაღაც უფრო მეტი მხარდაჭერა გაძლიერების კუთხით მეტი იყოს მხარდაჭერა. ამაზე რას მე ძალიან გამიხარდებოდა ეს, მაგრამ სიმართლე გითხრათ ამჯერ ამის. იმიტომ რომ ყველა ქვეყანას ევროპის კავშირი აფასებს იმ კრიტერიუმებით, რომელიც თავიდანვე იცოდა ევროპის კავშირმა და პარტნიორმა ქვეყანამ. უნდა გვახსოვდეს, რომ ასოცირების ხელშეკრულება და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ევროპის კავშირს 20-ზე მეტ ქვეყანასთან აქვს ხელმოწერილი. ეს ძალიან გრძელი და ზოგიერთ შემთხვევაში მტკივნეული პროცესი იყო. და გარე ფაქტორები ამაზე არავითარ გავლენას არ ახდენენ. თუ თქვენ იმას მეკითხებით, ვილნიუსში შეიძლება პარაფირებას რამემ შეუშალოს ხელი? არა, მაგას არ შეუშლეთ. მაგრამ აქედან თეორიულ ხელმოწერამდე იმდენი დრო არის, რომ კარგად უნდა გვახსოვდეს ის, რაც ქალბატონმა გრიბაუსკაიტემ ლიტვის პრეზიდენტმა გითხრა, შერჩევითი სამართალი, მაღალჩინოსნების დაკავება, ეს არის ჩვენთვის მიუღებელი. და აუცილებლად ვისაუბრებთ მაგ თემაზეც და პარალელებზეც, რომელიც ივლება ხოლმე უკრაინასა და საქართველოს შორის კიდევ უფრო ღრმად. თქვენ ახსენეთ საფრთხეები, რამდენიმე საფრთხე დაასახელეთ. როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლება მზად არის იმისთვის, რომ აი ამ საფრთხეებს გაუმკლავდეს სათანადოდ, თუნდაც აღიარების პოლიტიკასთან დაკავშირებით მუშაობენ თუ არა სათანადოდ იმ ქვეყნებთან, საიდანაც შესაძლოა და რუსეთმა ის თავის ტუზები გამოიყენოს, რომელზეც თქვენ საუბრობდით. ნუ ეს მძიმე შეკითხვა არის, იმიტომ რომ მე უკვე 1 წელიწადი არის არა ვარ საგარეო საქმეთა სამინისტროში, ამიტომ არა მაქვს იმ ხარისხის და დონის ინფორმაცია, რომ დანამდვილებით გითხრათ, რა სამუშაო ტარდება საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ ამ მიმართულებით, მაგრამ ზოგიერთი გამონათქვამი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მაგალითად იმაზე, რომ არაღიარების პოლიტიკა იყო გადაცდენა და მოძველებული სტილი და ის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩვენი წარმომადგენლობები არიან ძალიან შესუსტებული, მათ შორის
საკადრო გადაწყვეტილებების გამო, რომელიც პოლიტიკური მოტივებით იქნა მიღებული, იმითი რომ ჩვენ მთელი რესურსები გვაქვს გადასროლილი ევროინტეგრაციაზე და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე, რაც შესანიშნავია, მაგრამ ამ დროს არ უნდა დაგვავიწყოს, რომ საგარეო პოლიტიკა ამ ორი მიმართულებით არ შემოიფარგლება. არა მაქვს მე იმის განცდა, არც იმის ინფორმაცია, რომ ჩვენ სერიოზულად მუშაობთ იმ ქვეყნებთან, რომელიც მსოფლიოს 3/4-ს წარმოადგენენ. მარტივი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. თქვენ გახსოვთ ჩვენი ურთიერთობა ირანთან. შემდეგ გახსოვთ რა ასე ვთქვათ ღონისძიებები გატარდა ირანთან მიმართებაში, როდესაც ბევრი კომპანია დაიხურა, ანგარიშები დაიხურა, თავისუფალი სავიზო რეჟიმი გაუქმდა და ამ დროს გუშინ ხელი მოეწერა ირანს და ექვსეულს შორის ხელშეკრულებას, რომელმაც ირანი გამოიყვანა სანქციების რეჟიმიდან, შეერთებულმა შტატებმა 8 მილიარდი დოლარი გახსნეს, რომელიც მათი ბანკების ანგარიშზე იყვნენ ირანის სასარგებლოდ. მეთქნება შთაბეჭდილება, რომ ჯერჯერობით, არ ვიცი ეს რის გამო ხდება, შეიძლება იმიტომ, რომ მთავრობა ახალგაზრდა არის, შეიძლება იმიტომ, რომ ყველაფერი ისე უნდა გაკეთდეს, როგორც არ კეთდებოდა, აუცილებლად უნდა გაკეთდეს ისე, რომ არ დაემსგავსონ საპირისპიროდ წინა მთავრობას, მაგრამ ძალიან ბევრი შეცდომები უკვე დაშვებული იყო სირიასთან მიმართებაში, ირანთან მიმართებაში განსაკუთრებით. ფაქტიურად არ ვმუშაობთ. ანუ შეცდომა იყო ის გადაწყვეტილება, რაც ახალმა მთავრობამ მიიღო. რა თქმა უნდა. უნდა გვახსოვდეს ჩვენ, რომ 2006 წელს, როდესაც -17 გრადუსში რუსეთმა აფეთქა ორი გასადენი და შემდეგ ტერორისტულმა ჯგუფმა მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზი ქართლი 2. ერთადერთი ქვეყანა, რომელიც მზად აღმოჩნდა ძალიან შემჭიდროებულ ვადებში ჩვენ დასახმარებლად იყო ირანი. ამიტომ ესეც უნდა გვახსოვდეს, რომ საგარეო პოლიტიკა ერთი სუვერენული ქვეყნის არასოდეს 100%-ით არ ემთხვევა მის ყველაზე საუკეთესო მოკავშირეების საგარეო პოლიტიკასაც კი. და ის შენი მოკავშირეები უფრო მეტ პატივს გცემენ შენ, როდესაც შენ გარდა შენი ინტერესების დაცვისა იმ ქვეყნებთან, სადაც ვისთანაც მათ არ აქვთ კარგი ურთიერთობა, შენ კიდევ მათ უკეთებ რაღაცა საქმეს. ეს მე გვახსოვდეს. თუმცა ირანი ახსენეთ თქვენ და სწორედ ამ მიმართებაში მე ისევ რუსეთის როლთან დაკავშირებით მინდა ცოტა სხვა კუთხით რომ მოვისმინო თქვენი მოსაზრება. რუსეთის ინტერესების დომინირებაზე ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად არის ამაზე საუბარი, არა მარტო პოსტსაბჭოთა სივრცეში, რა თქმა უნდა, არამედ უკვე მსოფლიოს მასშტაბით, კერძოდ იგივე სირიის კრიზისი, იგივე თუნდაც ჟენევაში მიღწეული შეთანხმება ირანთან მიმართებაში, აი რა ტენდენციაზე მიანიშნებს თქვენი აზრით ეს არის თუ არა ეს დაუშვათ ის რომ რუსეთის ზეგავლენის მართლაც გაძლიერდა და ეს არის რაღაც პირველი შედეგი ასეთი ხელშესახებით. რუსეთს ჩვენ ყოველთვის უნდა შევხედოთ როგორც ძალიან სერიოზულ, კარგად მომზადებულ, გამოცდილ, უაღრესი ინტელექტუალური რესურსის მქონე მოწინააღმდეგეს დღევანდელ პირობებში. ამიტომ, როდესაც ჩვენ განვიხილავთ საქართველოს რუსეთის კონტექსტში ან ჩვენ რეგიონს რუსეთის კონტექსტში, ან მსოფლიოს რუსეთის კონტექსტში, უნდა გვახსოვდეს, რომ რუსეთს აქვს მუდმივი ინტერესები, რომელიც არსად არ წავა. და დროებითი ან არადროებითი თანამშრომლობა დასავლეთთან სულაც არ ნიშნავს იმას, რომ რუსეთი თავის ინტერესებზე ვარ სიტყვის. რუსეთმა პარტია მოიგო სირიაში, ფაქტიურად. ამას თუ თქვენ დაწუნებული ვართ, თქვენ დასავლურ პრესას ყურადღებით კითხულობთ. იყო შეტყობინება იმაზე, რომ შეიარაღებულმა ჯგუფებმა ოპოზიციის სირიაში დაიწყეს გაერთიანება, მას შემდეგ რაც სირიის მთავრობის არმიამ სერიოზულ წარმატებებს მიაღწია. ერთადერთი გამონაკლისი არის ის, რომ ირანმა არ მოინდომა რუსეთისთვის ამ გამარჯვების მიცემა. ირანმა არ მოინდომა რუსეთის წარმოჩენა როგორც მსოფლიოს მხსნელის და ამ მოლაპარაკებების ინიციატორის და მოლაპარაკებების ავტორის. და ამ მოლაპარაკებების ავტორად ირანმა დანიშნა მაგათე საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტო. დიახ.
და ისე რუსეთის თემა რო გავაგრძელოთ, ოპონენტები სხვათა შორის ახალ ხელისუფლებას ძალიან ხშირად უწუნებენ რუსეთთან ურთიერთობის შერბილებულ ტონს, მაშინ როდესაც თქვენც როდესაც იყავით საგარეო საქმეთა მინისტრი და ანუ წინა ხელისუფლების პერიოდში პირიქით რაღაც ზედმეტ სიხისტეზე იყო ხოლმე კრიტიკული გამონათქვამები და ეხლაც არის ამაზე ძალიან ხშირად საუბარი. რა არის ოპტიმალური ვარიანტი რუსეთთან ურთიერთობის საქართველოსთვის? ქაბატონიკა, ზედმეტი სიხისტე რას ნიშნავს? როდესაც იყო შესაძლებლობა ყაზბეგის ზემოლარსის გამშვები პუნქტის გახსნის, ჩვენ ეს გავაკეთეთ 2 რაუნდში. როდესაც იყო საშუალება იმისი, რომ აღვედგინა პირდაპირ საავიაციო მიმოსვლა საქართველოს და რუსეთის ქალაქებს შორის, ჩვენ ეს გავაკეთეთ 1 კვირაში. როდესაც საშუალება იყო იმისა, რომ მაგრამ საუბარია ხოლმე რაღაც რიტორიკაზე, იცით რა, რიტორიკა იყო ყოველთვის რუსეთის ქმედებების შესაბამისი. თუ ოკუპანტის სახელმწიფო ცდილობს საოკუპაციო ხაზი გადმოიტანოს, თუ ოკუპანტის სახელმწიფო იტაცებს შენ მოქალაქეებს, თუ ოკუპანტ სახელმწიფოს მუდმივად ხარ დაპირისპირებული ცენტრალურ, ლათინურ ამერიკაში, აფრიკაში, ოკეანეთში და აზიაში, რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ აღიარებას, ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების. რა თქმა უნდა, მაშინ შენ გიწევს ამ რიტორიკის გამოყენება. თუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ რუსი მაღალჩინოსნები, სამხედროები ან რუსი პოლიტიკოსები უმაღლესი რანგის ჩადიან ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა გიწევს ამ რიტორიკის გამოყენება. და შენ თუ იმის იმედი გაქვს, რომ ნიანგს გადააჩვევ ადამიანის ჭამას, ხორცის ჭამას და ვეგეტარიანელად გახდი, ვაცალოთ და ვნახავთ შედეგს. კარასი ნაბაშიძის მოლაპარაკებების დღის წესრიგი ამოწურულია. ფაქტიურად საუბარი იმაზეც არის, რომ შესაძლოა კიდევ უფრო გაფართოვდეს ეს მათი მოლაპარაკების ფორმატი. თუ დეოკუპაცია არ არის ამ მოლაპარაკებების მიზანი. თუ ამ მოლაპარაკებების მიზანი არ არის რუსეთის მიერ აღიარება იმისი, რომ საქართველოს წინააღმდეგ 1990 წლიდან ხორციელდებოდა მუდმივი სამხედრო და პოლიტიკური აგრესია. თუ ამ მოლაპარაკებების მიზანი არ არის ის, რომ ჩვენი ურთიერთობა გადავიდეს ცივილიზებულ საერთო სამართლებრივ კალაპოტში, მაშინ რაც შეეხება ღვინოს სოფლის მეურნეობის პროდუქციას, ეს ყველაფერი გაკეთებულია უკვე. და გვჩება რა? ჩარტელური რეისები, რომელსაც ჩარტერული ქვია, იმიტომ რომ ასეთი არის პოლიტიკა. ან თქვენ საერთოდ ამ ფორმატის არსებობის არსს ვერ ხედავთ და მიზანს ვერ ხედავთ? არა, მიზანი თუ ის იყო, რომ რუსული ბაზარი გახსნილიყო საქართველოსთვის, ეს მიზანი მიღწეულია. საკითხი ახლა არის, აქედან სად მივდივართ? იმიტომ რომ ერთი მხრივ გვაქვს ეს ეგრეთ წოდებული პირდაპირ დიალოგი, მეორე მხრივ გვაქვს ჟენევის მოლაპარაკებები, რომელიც ღრმა ჩიხში იმყოფება. სადაც რუსეთი მუდმივად გეუბნება ყველა რაუნდის შემდეგ, რომ სამხრეთ კავკასიაში არის ორი ახალი დამოუკიდებელი სახელმწიფო, ანუ ახალი რეალობა, თქვენ ამას უნდა შეეგუოთ. ლტოლვილები და იძულებით გადაადგილებული პირები არასოდეს არ დაბრუნდებიან სახლებში, იმიტომ რომ მათი რეინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში უფრო გადაუდებელი ამოცანა არის, ვიდრე მათი დაბრუნება და საოკუპაციო რეჟიმმა და რუსეთმა ამოწურა თავისი ვალდებულებები ლტოლვილების გალში დაბრუნების შემდეგ. ის რომ ბორდერიზაცია ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზის საზღვრად გადაქცევა არ არის არაფერი გარდა იმისა, რომ ეს შეესაბამება საერთაშორისო სამართალს, რადგანაც რუსეთს აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი აღიარებული აქვს, ამის შემდეგ სად მივდივართ? და ჩვენ თუ მე ამ კითხვით უკვე ჩემ შემდეგ სტუმართან გადავალ, მე ძალიან ბევრი კითხვა მქონდა კიდევ თქვენთან, თუმცა გადაცემის ფორმატი დრო არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ცლად ვისაუბროთ. მე იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ კიდევ იქნებით ჩემი სტუმარი. ახლა უნდა დაგემშვიდობო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოვწადით ჩემთან. გადაცემაში რეკლამის დროა, სულ ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში უკვე პირდაპირ ეთერში სახელმწიფო მინისტრ ალექსი პეტრიაშვილთან ერთად დავბრუნდებით, დაგველოდეთ. პირველი სტუდია კვლავ პირდაპირ ეთერშია და მთავარ პოლიტიკურ თემებზე საუბარს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრ ალექსი პეტრიაშვილთან განვაგრძობთ. ბატონო ალექსი, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოვბრძანდით ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით და გამშვიდობის, მივესალმებით ტელემაყურებელს.
ბატონო ალექსი, რა თქმა უნდა, უკრაინა, საქართველო, ვილნიუსის სამიტი და ეს ყველაფერი არის დღეს ჩვენი საუბრის მთავარი თემა და დღის მთავარი პოლიტიკური თემებიც. მეოთხე დღეა უკვე კიევში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. როგორ ფიქრობთ, მოახდენს გავლენას ოპოზიციის და საზოგადოების ნაწილის ესეთი საპროტესტო მუხტი მთავრობის გადაწყვეტილებაზე, თუნდაც სამიტამდე? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ხაზგასმით, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვთვლი ძალიან პრინციპულად, რომ უკრაინამ განაგრძოს სვლა ევროპაში ინტეგრაციის გზით, ევროინტეგრაციულ პროცესებში უფრო აქტიური ჩართვით. მეორე რაც ასევე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ პატივს ვცემთ უკრაინის ხელისუფლების ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს არჩევანს, მათ გადაწყვეტილებას, ეს მათი სუვერენული გადაწყვეტილებაა და ასევე მინდა გამოვთქვა გულწრფელი იმედი, რომ უკრაინელ ხალხსა და უკრაინის ხელისუფლებას შორის, უკრაინის ხელისუფლებასა და ევროკავშირს შორის მაინც შესაძლებელი გახდება საბოლოო ჯამში კომპრომისის მოძებნა, რომელიც კვლავ დააყენებს უკრაინას შეუქცევადად ევროინტეგრაციის გზაზე. ანუ თქვენს ეთანხმებით იმ უკრაინის ხელისუფლების იმ განაცხადს, რომ ეს პროცესი უბრალოდ შეჩერებულია და მათ საბოლოოდ არ უთქვამ თუ არის ევროპასთან ინტეგრაციაზე? მე ძალიან დიდი იმედი მინდა გამოვთქვა, რომ ძალიან სწრაფად არ ვიცი რამდენად შესაძლებელი იქნება ეს ვილნიუსის სამიტამდე, მაგრამ უახლოეს პერიოდში შესაძლებელი გახდება კომპრომისული გადაწყვეტილების მოძებნა. უკრაინის ხელისუფლება ჩემი მათთან ურთიერთობის გამოცდილებიდან გამომდინარე, აბსოლუტურად პრინციპულად არის ჩამოყალიბებული ევროკავშირთან ინტეგრაციის აუცილებლობაზე. ასევე ევროკავშირს აქვს ჯერ კიდევ და იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალშიც ექნება დიდი ინტერესი, რომ უკრაინასთან გააგრძელოს ამ საერთო შეხების გზების და გადაწყვეტილების ძიების პროცესი. სამწუხარო იქნება, რა თქმა უნდა, თუ ხელმოწერა ვერ მოხდება ვილნიუსში, მაგრამ ამისგანაც ტრაგედია არ უნდა შევქმნათ, თუმცა როგორ განვითარდება მოვლენები კიევში და ზოგადად უკრაინაში, ეს კიდევ რამოდენიმე დღე არის ჯერ კიდევ წინ ვილნიუსის სამიტამდე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაზე მთავარია მოსახლეობას მშვიდობიანად გამოხატვის შესაძლებლობა ჰქონდეს და რეალურად გათვალისწინებული იქნას ის პოზიცია, რაც ძალიან დიდი ნაწილის, უკრაინის დიდი ნაწილის მიერ არის ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული არა მარტო ამ დღეებში და არა მარტო ოპოზიციური ძალების მიერ. ჩვენ ხედავთ, რომ სულ უფრო და უფრო მატულობს იმ ხალხის რაოდენობა, რომელსაც აქვს სურვილი, რომ უკრაინამ შეუქცევადად იაროს და რომელიც უკმაყოფილოა იმ გადაწყვეტილებით, რომელიც უკრაინის მთავრობამ ამ ეტაპზე მიიღო. თითქმის ყველა ამ დღეებში თანხმდება იმაზე, რომ ამჯერად რუსეთი საქართველოზე მეტ ყურადღებას გადმოიტანს და გააძლიერებს ზეწოლასაც საქართველოზე. მე მაინტერესებს, რამდენად მზად არის მთავრობა იმისთვის, რომ აი ამ ზეწოლას გაუძლოს და რა ტიპის ზეწოლას შეიძლება ველოდეთ რუსეთისგან? ვიდრე საქართველოს და მოლდოვას შევეხებოდეთ, მე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ უკრაინასთან თუ კი ასე აქვს ჩათვლილი რუსეთის ხელისუფალთ საქმე მომთავრებული არ აქვს ნამდვილად. იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა განცხადებები უკრაინის პრემიერ-მინისტრის, რომ რუსეთი დათანხმდა გაზის კონტრაქტის გადახედვას, მალევე მოყვა მას გაზპრომის განცხადება, რომ არავითარი გადახედვა არ იქნება და ის პირობები, რომელიც იყო კონტრაქტით შეთანხმებული, უნდა შესრულდეს უკრაინის მხარის მიერ. რაც ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ 800 მილიონამდე უკრაინა ცდილობდა ბოლო პერიოდში ამ ვალის დაფარვას, მაგრამ ჯერ კიდევ არის 700 რაღაც მილიონი დარჩენილი გადასახდელად, ითხოვს დაუყოვნებლივ გადახდას რუსეთი, კონტრაქტის პირობები ითხოვს ძალიან მკაცრ რეჟიმს უკრაინული მხარისთვის გადახდას და წინ არის ზამთარი. უკრაინელების
პროტესტი, უკრაინელების დაკმაყოფილება რეალურად პროტესტი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, როდესაც გაზის კონტრაქტის მიწოდება შეწყვეტილია წლის ბოლომდე. ანუ ისი არ არის თითქოს უკრაინამ უკვე გააკეთა არჩევანი, ისი არ არის თითქოს რომ რუსეთმა დაასრულა უკრაინის ესე ვთქვათ გადმობირების საკითხი უკრაინელებს ესე მარტივად ეს არ არის რუსეთის საბოლოო გამარჯვება. ეს არ არის არანაირად, ეს არის პოზიციური უპირატესობის მოპოვება, მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ უკრაინაში ძალიან კარგად აქვთ გათვითცნობიერებული, რომ რუსეთის მიერ დომინირებულ სივრცეში მათი ერთხელ და სამუდამოდ დამკვიდრება რეალურად დამღუპველი იქნება როგორც ევროკავშირის და ევროინტეგრაციის მომხრე უკრაინელთათვის, ისე აღმოსავლეთში დომინანტი და მათ შორის მინდა აღვნიშნო ოლიგარქი უკრაინელებისთვისაც, რომლებიც უკვე ძალიან სერიოზულად ახდენენ რეორიენტაციას საკუთარი ბაზრების ევროკავშირის მიმართულებით. ანუ დასკვნის სახით რომ გითხრათ და გადმოვინაცვლოთ უკვე საქართველოზე, თუმცა მანამდე თუ შეიძლება ასე ითქვას, რიგში მოლდოვა და განმარტავ რატომ. უკრაინასთან ეს საკითხი ჯერ დახურული არ არის. უკრაინა თავის სიტყვას მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ იტყვის. ამაზე გავლენას იქონიებს საზოგადოების განწყობაც, ამაზე გავლენას იქონიებს სწორი ანალიზიც, მაგრამ აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ დღეს სხვათა შორის უკრაინის ყოფილმა პრეზიდენტმა იუშჩენკომ გაავრცელა მიმართვა Financial Times-ში. სადაც ის მიმართავდა ევროკავშირს, რომ ევროკავშირს აქვს ხელთ ის შესაძლებლობები, რომელიც დაეხმარება უკრაინას ამ იმპერიალისტური კოშმარიდან გამოსვლაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ევროკავშირმა რეალურად აწონდაწონოს და შეაფასოს ვითარება. მოლდოვასთან მიმართებაში ევროკავშირმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. მოლდოვური პროდუქციის განთავსება ევროკავშირის ბაზრებზე, მას მერე რაც შემოვიდა ემბარგო და უვიზო მიმოსვლის შესახებ გადაწყვეტილება, მაგრამ მოლდოვას აქვს წინ ცივი ზამთარი, მოლდოვას აქვს დნესტრისპირეთის გაყინული კონფლიქტი და მოლდოვას აქვს ოპონენტი პოლიტიკური ძალა, როგორც არის კომუნისტები და აქვს წინ არჩევნები ძალიან მალე. აი, ამ როგორ მდგომარეობაშია საქართველო? მიუახლოვდით საქართველოს. საქართველოსთან მიმართებაში აქვს მას რეალურად, ესე ვთქვათ, რბილი და მკაცრი მეთოდების გამოყენების ალტერნატივები. ეს არის რბილი მეთოდი არის, ვთქვათ, რაღაცა შესაძლო შემდგომი მოლაპარაკების გზით, რაღაცა შესაძლო მსჯელობის გახსნით. ეს ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ეს რაიმე ფორმით შეეხება ან აფხაზეთის ან ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის აღიარების უკან წაღებას ან რაღაც ოკუპაციური პოლიტიკის შეჩერებას. ჩვენმა წინა სტუმარმა გრიგოლ ვაშაძე საუბრობდა იმაზე, რომ ერთ-ერთ ბერკეტად და ზეწოლის ერთ-ერთ მეთოდად შესაძლოა რუსეთმა ისიც გამოიყენოს, რომ ეს აღიარების პოლიტიკა უფრო გააქტიუროსო და ალბათ სხვა ქვეყნებიდან არის მოსალოდნელი. თქვენ ხედავთ ამ საფრთხეს და მზად ხართ იმისთვის, რომ გაუმკლავდეთ აი ასეთ მე ყურადღებით ვუსმენდი თქვენს წინა სტუმარს, ძალიან საინტერესო ანალიზი გააკეთა სხვათა შორის ევროკავშირთან და უკრაინასთან მიმართებაში და ძალიან ბევრ ამას გავიზიარებ დიდი სიამოვნებით, რასაც ვერ ვიტყვი მის ხედვებზე საქართველოს საგარეო უწყების საქმიანობასთან დაკავშირებით და ეს არც ოდნას უნდა დავაბრალოთ უფრო რეალური სიტუაციის. თუმცა საკადრო პოლიტიკასაც შეეხოდა აბსოლუტურად არ ვიზიარებ პოლიტიკურ დანიშნებთან მიმართებაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ერთი წამითაც არ შეჩერებულა საქართველოს საგარეო უწყების მიერ მისი ხელმძღვანელის ქალბატონი მაია ფანჯიკიძის და მთლიანად დიპლომატიური კორპუსი, საქართველოს დიპლომატიური კორპუსის მიერ მუშაობა დეოკუპაციის პოლიტიკის შემდგომ გაგრძელებაზე, რაც აბსოლუტურად ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს არა მხოლოდ ევროკავშირის და ნატოს წევრ ქვეყნებთან, არამედ გაცილებით უფრო გლობალურ მასშტაბში. სწორედ ეს არის იმის შედეგი, ესეთი ტუსკოზირები, ესე ვთქვათ, ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგაც ჰქონდა
რუსეთს და მანამდეც, მაგრამ ჩვენ არ მივეცით ამ მათი გამოყენების შესაძლებლობა, ისინიც მუშაობენ, მაგრამ დეოკუპაციის პოლიტიკა რეალურად დღეს წარმატებულია. კიდევ რა საფრთხე შეიძლება ამ ერთი წლის განმავლობაში, ვიდრე მოხდება უკვე პარაფირებიდან ასოცირების ხელშეკრულებამდე, ხელმოწერამდე, აი რა შეიძლება რა ბერკეტები საფრთხები, შეიძლება რომელზეც აქ იყო საუბარი, ეს არის გამოწვევა საქართველოს ხელისუფლებისადმი საოკუპაციო ხაზების გადმოწევით, ამ საოკუპაციო ხაზების გავლების გაგრძელებით, რასაც მხოლოდ და მხოლოდ უნდა დაუპირისპიროთ საერთაშორისო თანამეგობრობის აბსოლუტური მობილიზება, რასაც უნდა დაუპირისპიროთ საქართველოს ხელისუფლების ჩვენს მოქალაქეებთან მიმართებაში ძალიან აქტიური და ინტენსიური ქმედება მათთვის რაღაც ამ სირთულის, ამ გასაჭირის გაიოლების მიმართულებით და ასევე მე ვთვლი, რომ ჩვენ არ უნდა წამოვეგოთ იმ პროვოკაციებს, რომელსაც ადგილი ექნება მომავალშიც, როგორცაც ვხედავთ ამ დღეების განმავლობაში, წარსული დღეების განმავლობაში, მე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება რომ გულისხმობ საოკუპაციო ხაზების გადმოწევა ბუნებრივია იწვევს საზოგადოების შეშფოთებას, თითოეული ჩვენთაგანის შეშფოთებას და რა თქმა უნდა საზოგადოება ითხოვს ამაზე ადეკვატურ რეაგირებას. ბატონო ალექსი, როგორ ასევე მინდა აღვნიშნო საფრთხეებში, ასევე მინდა აღვნიშნო, თუმცა ეს არ არის მოსალოდნელი სოჭის ოლიმპიადამდე, მათ ინტერესში არის, რომ სოჭის ოლიმპიადამ წარმატებით ჩაიაროს, მაგრამ სოჭის ოლიმპიადის შემდგომ არ გამოვრიცხავ, რომ ყველა ის ან ღმერთმა არ ქნას, ნამდვილად გულწრფელად ვიძახი სოჭის ოლიმპიადის დროს რაიმე ინციდენტს კონდეს ადგილი, მაგრამ სოჭის ოლიმპიადის შემდგომ კიდევ უფრო მძიმე სცენარს თუ წარმოვიდგენთ, ეს არის რაღაც ტერორისტული ქმედა აქციების განხორციელება რუსეთის ტერიტორიაზე და შემდგომ მეისრეების ძიება მეზობელი სახელმწიფოების ტერიტორიაზე, ეს ძალიან სახიფათო სიგნალი იქნება, სწორედ ამით იყო ევროპის ხარდაჭერა. თქვენი მოლოდინი როგორია? ექსპერტების ნაწილი ამბობს იმას, რომ შესაძლოა ევროკავშირის პოლიტიკა და ხარდაჭერა კიდევ უფრო გაძლიერდეს საქართველოსთან მიმართებაში. აი ამ ყველაფრის ფონზე თქვენ როგორ გონიათ, როგორ ფიქრობთ? მე ვთვლი, რომ ეს მხარდაჭერა, რომელიც იყო ამ დრომდე ძალიან მნიშვნელოვანი, შესაძლებელია, რომ კიდევ უფრო გააქტიურდეს, ვინაიდან საქართველოს განუხრელად ახორციელებს რეალურად შეუქცევადი გავხადეთ რეფორმების პროცესი, რეფორმების კი ბატონო, ეს გამოიხატება ფინანსურ ხარდაჭერაში, ტექნიკურ ხარდაჭერაში, რეფორმების დღეს გააკეთა ზუსტად ევროკომისარმა ფულემ განცხადება იმის თაობაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ რეფორმების განხორციელების გზით შეუძლიათ საქართველოს დააჩქაროს ინტეგრაციის პროცესი და ჩვენ ამ პროცესში თანამონაწილეობისთვის მზად ვარ და აქტიური მხარდაჭერისთვის. ეხლა იწყება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, გაცილებით უფრო რთული პროცესი, ვიდრე იყო მოლაპარაკების. ეხლა იწყება რეფორმების განხორციელების, სამართლებრივი კანონმდებლობის ჰარმონიზაციისა და რეფორმების განხორციელების ურთულესი პროცესი, რაც პირველ რიგში არის ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, და არა ვინმესთვის თავის მოსაწონებლად, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ეს მხარდაჭერა ყველა ძირითადი მიმართულებით შეეხება ეს დემოკრატიული ინსტიტუტების შენებლობას თუ კონკრეტული ეკონომიკის სექტორების განვითარებას, ამ ძირითადი მიმართულებით მივიღოთ იმ პრინციპით, რომელიც არსებობს ევროკავშირში, მეტისთვის მივიღოთ მეტი დახმარება საქართველოში განხორციელებული რეფორმებისთვის. არსებობს ვარაუდით სკეპტიციზმი გავრცელებულია ისედაც ევროკავშირის სივრცეში, ეს არც საიდუმლოა და არც სიახლე, ზოგადად გაფართოებასთან მიმართებაში და ჩვეულებრივი რიგითი ევროკავშირის მოქალაქეები ძალიან სკეპტიკურად არიან განწყობილი არათუ ახალი წევრების მიღების განხილვაზე. შეიძლება ითქვას, რომ ის რაც მოხდა კიევში და რაც ხდება ახლა უკრაინაში, ანუ ასოცირების ხელშეკრულების ბაზე ხელმოწერის შეჩერება, როგორც ამას ისინი თავად უწოდებენ, რომ არის ეს ერთგვარად ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკის ერთგვარი მარცხი?
იცით რა, სასურველი იქნებოდა, ბუნებრივია, ყველა ჯერ კიდევ ვიტოვებ მაინც იმედს, მაგრამ ძალიან მცირეს. უკვე იმედი ბოლოს ხდება. ერთად გვეზე იმა ნამდვილად უკრაინასა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა. მე დარწმუნებული ვარ, რომ დროთა განმავლობაში ეს მაინც მოხდება იმ მიზეზების გამო, რომელიც რეალურად ცოტა ხნის წინ ჩამოთვალე, მაგრამ ფიქრობ, რომ შესაძლებლობა იყო რაღაცა ეტაპზე გაშვებული. ამის შესაძლებლობა ანუ მოქნილობა ევროპას რომ უფრო მეტი გამოეჩინა ამაზე საუბრობდა ჩვენის არ დავაკონკრეტებ, მაგრამ ცალკეულ ქვეყნებს დაკავშირებით. რომ გამოეჩინათ რეალურად, იქ უკრაინის პრემიერ-მინისტრი საუბრობს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მოლაპარაკების წარმოებაზე, მათ რეალურად მართლაც სჭირდებათ ძალიან სერიოზული ფინანსური მხარდაჭერა რეფორმების განხორციელებისთვის და უბრალოდ იმისთვის, რომ ქვეყანა კოლაფსში არ ჩავარდეს. ევროკავშირს რიგი მოთხოვნების აქვს სავსებით სამართლიანი, ისინი ძალიან სწორად და პრინციპულად ითხოვენ, რომ უკრაინამ განახორციელოს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც არის ტკივნეული. მე მინდა საზოგადოებამ იცოდეს, რომ არც ჩვენთან იქნება ეს ადვილი, თუმცა უკრაინაში, სადაც ამხელა ინდუსტრია, ამხელა წარმოებებია, იქ გადაიარაღება, გადაწყობა ევროკავშირის სტანდარტებზე, წარმოებული პროდუქციის აყვანა, იქ უფრო რთული იქნება. ჩვენთან ეხლა იქნება, დიახ, ჩვენთან ეხლა იქნება რეალურად ეს საჭიროებს დამატებით ფინანსურ დანახარჯებს და ეს საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან და მე ტიმოშენკოს თემას უნდა დაუბრუნდე კიდევ ერთხელ და ასევე პარალელებს, რომელიც ივლება ხოლმე თუნდაც თქვენი ოპონენტების მხრიდან ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, გამორიცხავთ, რომ აი ეს თემა ევროპის მხრიდან შესაძლოა გააქტიურდეს მანამდე, ვიდრე ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერა მოხდება? მე მგონი ცალკეულმა ევროპელმა პოლიტიკოსებმა სწორი დასკვნები უნდა გააკეთონ და გამოიტანონ იმ პროცესებიდან, რაც როგორც განვითარდა მოვლენები უკრაინასთან მიმართებაში. ეს ერთი. მეორე, მე ვთვლი, რომ მაინც არ ამართებულია, მიუხედავად ჩემი ღრმა პატივისცემისა ცალკეული ევროპელი ლიდერების და უმაღლესი დონის პირების, არ ამართებულია უკრაინასა და საქართველოს შორის პარალელების გავლება. საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მაქსიმალური ტრანსპარენტულობა, გამჭვირვალეობა გამოეჩინა და მოეხდინა იმის დემონსტრირება და ყველაფერს აკეთებს და მომავალშიც გააკეთებს იმისათვის, რომ სასამართლომ დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება კონკრეტულ მაღალჩინოსანთა, ყოფილ მაღალჩინოსანთა საქმეებთან მიმართებაში. პროკურატურად წარმოადგენს. ანუ ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ეს კითხვის ნიშნები მოხსნილი იყოს. კეთდება, რომ აღქმა, რომელიც უფრო და უფრო მცირდება სხვათა შორის, აღქმაც კი აღარ იყოს ევროპელ პოლიტიკოსებში. გასაგებია. ასევე მინდა, რომ ეს გზავნილი იყოს ჩვენი ოპონენტების მიმართ, რომელთა გულწრფელობაშიც არ მინდა ნამდვილად ეჭვი შევიტანოს საქართველოს ევროინტეგრაციის სადმი მათ მხარდაჭერაში რეალურად უბრალოდ იმისათვის რომ მათ რაღაცა ეს განწყობა შეუნარჩუნონ ევროპელ ლიდერებს ჩემი გზავნილი და რჩევა იქნება მათ დამი რომ რეალურად კარგად აწონ-დაწონონ რისი მიწოდება უმჯობესია და რეალური სურათის დანახება მე მგონი ყველა წმუნდებით იმაში რომ რეალური სურათის ჩვენება და დემონსტრირება უფრო კარგია. არ ჭირდება გამუქება და რაღაცა დამატებითი ემისრების გზავნა ევროპაში და აპოკალიფტური სურათების დახატვა. ჩვენ ღია ვართ, მობძანდენ ყველა მიხილოს, როგორ მიმდინარეობს სასამართლო პროცესები. და ბოლო კითხვა იქნება ჩემი ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს ინიციატივით გამოვიდა ნაციონალური მოძრაობა და ისინი ითხოვენ პარლამენტისგან უკრაინის მოვლენებთან დაკავშირებით სპეციალური რეზოლუციის შემუშავებას. ამ ინიციატივას როგორ უყურებთ და რა შედეგი შეიძლება მან მოიტანოს, ანუ რა შედეგზე შეიძლება იყოს გათვლილი მათი ეს მოთხოვნა. ესეთ აუცილებლობას ვერ ხედავ. ჩვენ ძალიან პრინციპულად დავაფიქსირეთ პოზიცია,
როგორც საკანონმდებლო ხელისუფლებაში უმრავლესობამ, ისე აღმასრულებელმა ხელისუფლებამ და კიდევ ერთხელ ამით შეგვიძლია დავასრულოთ გადაცემას, მაგრამ პირველი რომ უკრაინის ხელისუფლებას რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს, არავინ არ იცის ის დეტალები სიღრმისეულად, რომელზეც იქ კონკრეტულად მიმდინარეობდა მოლაპარაკებები. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს, მეგობარი სახელმწიფოს გადაწყვეტილებას და არჩევანს. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ უკრაინელი ხალხის არჩევანს და უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. დღეს გადაწყვეტილების მიღება არის უკრაინელი ხალხის და უკრაინის ხელისუფლების ხელში და ვიმედოვნებ, რომ მოიძებნება კომპრომისი, ფუჭად არ ჩაივლის იმ ხალხის მიერ გამოხატული ნების ამ ფორმით გამოხატვა საჯაროდ და საზოგადოდ და ასევე შესაძლებელი გახდება, რომ ევროკავშირისა და უკრაინის ხელისუფლებას წარმომადგენლებს შორის რეალურად ან გაგრძელდეს ძალიან დინამიური და ინტენსიური მოლაპარაკებები და ერთი კონკრეტული პიროვნების ბედიღბალს არ გადაყვება ვიმედოვნებ ეს უმნიშვნელოვანესი არა მხოლოდ უკრაინისთვის და არა მხოლოდ ევროკავშირისთვის, ჩვენთვისაც, რეგიონისთვისაც და ბევრი სხვა ქვეყნისთვისაც ესეთი უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება. დიდი მადლობა ბატონო ალექსი, უნდა დაგემშვიდობოთ, უკვე ამოიწურა სამწუხაროდ ჩვენი დრო. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მობრძანდით გადაცემაში. ისევ ხანმოკლე რეკლამა, რომლის შემდეგაც უკვე ყველაფერი აი ამაზე, ამ თემებზე, მთავარ პოლიტიკურ თემებზე საუბარს ექსპერტებთან ერთად განვაგრძობთ, დაგველოდეთ. ორი დღე ვილნიუსის სამიტამდე ვითარება უკრაინაში და საქართველოს შანსები ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით პირველი სტუდიის შეკითხვებს ამჯერად პოლიტოლოგი ევროპული კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი კახა გოგულაშვილი და პროფესორი პოლიტოლოგი ზურაბ დავითაშვილი გასცემენ ჩვენ შეკითხვებს უკვე პასუხს. ბატონებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. ბატონ კახა, თქვენგან მინდა პირველ რიგში დავიწყო, არსებობს თუ არა თქვენი შეფასებით შესაძლებლობა აი ამ საპროტესტო აქციების დან გამომდინარე აი ამ ფონზე, რომ უკრაინის მთავრობამ გადაწყვეტილება შეცვალოს სამიტამდე. მე მგონია ძალიან ცოტა დრო რჩება, რომ გადაწყვეტილება შეიცვალოს, მაგრამ რა თქმა უნდა შესაძლებლობა იმისა, რომ უკრაინამ მიიღოს გადაწყვეტილება ხელმოწერასთან დაკავშირებით, დადებითი გადაწყვეტილება, ეს შესაძლებლობა არსებობს. საერთოდ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ მომენტში ეს საკითხი არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი. უკრაინას არ გამოცხადებია, რომ შედის რუსეთის საბაჟო კავშირში. იყო განცხადება გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ ის აჩერებს ხელმოწერის პროცედურას, აჩერებს ასოცირების შესახებ შეთანხმების ეს თქვათ წინსვლის პროცესს შეიძლება ან დამაჯერებელია თქვენთვის მათი ეს განცხადება, რომ ეს რაღაც ტაქტიკური სვლა იყო უფრო და რეალურად ეს პროცესი შეჩერდა და არა საბოლოოდ დაუშვათ დასრულდა. მე მგონია, რომ თვითონ უკრაინის მთავრობა ახლა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, პრაქტიკულად გამავალ მდგომარეობაში, ალბათ მათ ესმით, რომ შეუძლებელია უკრაინის შეჩერება, მისი უკრაინის სვლა ევროკავშირისკენ რომ შეჩერდეს. შეიძლება შეაფერხო რაღაც დროით, შეიძლება რაღაც თქვათ გარკვეული ნაბიჯები გადადგა, რომელიც დროებით ან უკან დასწევს პროცესს, ან გააჩერებს ერთ ადგილას, მაგრამ საბოლოო ჯამში უკრაინა არის პროევროპული საზოგადოება, ვიტყოდი აქ სახელმწიფოზე არ არის უბრალოდ ლაპარაკი, მოსახლეობის დიდი ნაწილი მოითხოვს ევროკავშირში გაწევრიანებას, ევროკავშირისკენ სვლას, ევროკავშირთან დაახლოებას. ის რომ იანუკოვიჩი თავად და მისი, ვთქვათ, მხარდამჭერი პარტია, რეგიონთა პარტია თავის დროზე მოვიდა ხელისუფლებაში, სულაც არ ნიშნავს, რომ უკრაინაში უმეტესობას პრორუსული ძალები წარმოადგენენ. უბრალოდ პროევროპული ძალებს ეძინათ და ისინი იყვნენ პასიურ მდგომარეობაში, მათ ვერ მოახერხეს მობილიზება საზოგადოებრივი აზრის. მაგრამ სწორედ ეს ნაბიჯი, რომელიც დღეს გადადგა უკრაინის მთავრობამ, აი ვილნიუსის სამიტზე, ეს თქვათ, ხელმოწერაზე უარის შეჩერება ხელმოწერისა, ან უარის თქვა ხელმოწერაზე ამ ეტაპზე შეიძლება განმოდგეს იმ კატალიზატორად, რომელმაც უკრაინაში გამოაღვიძოს პროევროპული ძალები, გახადოს უფრო აქტიური მათი და მათ მოახერხონ მობილიზება ელექტორატის იმ დოზით, რომ საბოლოო ჯამში თუ ესე გაგრძელდა ეს ვითარება დიდი ხნის განმავლობაში,
მომავალ არჩევნებზე გამარჯვების შანსი დაკარგოს იანუკოვიჩმა და მისმა პარტიამაც. კარგით, ვიდრე საქართველოზე გავლენებზე ვისაუბრებდეთ, აუცილებლად მინდა მოვისმინო ბატონი ზურაბის აზრიც ამასთან დაკავშირებით. თქვენი შეფასება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმაზე, რამდენად დამაჯერებელია ის, რაც გაჟღერდა ოფიციალურად უკრაინაში, რომ რეალურად მოხდა შეჩერება და არა საბოლოოდ უარის თქმა ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. და ის რაც ხდება დღეს უკრაინაში, როგორ ფიქრობთ, შესაძლოა თუ არა, რომ რაღაც გარკვეული გავლენა მოახდინოს მთავრობის გადაწყვეტილებაზე, თუ დღეს არა უახლოეს მომავალში თუ ელით ამას? ამ ეტაპზე მე მგონი ეს არ მოხდება, მაგრამ ვეთანხმები ბატონ კახას, რომ მომავალში გარდაუვალია. ლოგიკური აუცილებლობაა, რომ უკრაინა გახდეს ევროპის ნაწილი. ეს ნამდვილად არის უკრაინელი ხალხის დიდი უმრავლესობის მისწრაფება და სურვილი. ის ფაქტი ვფიქრობთ, რომ ეხლა უფრო იოლი იქნება, იმიტომ რომ ეს ევროპული ძალების კონსოლიდაცია მოხდება თუ პირიქით უკვე უკრაინისთვის ეს გზა შედარებით გართულდა, თუნდაც იმ შედეგების გათვალისწინებით, რაც დღეს ამ გადაწყვეტილებით, ჩემის აზრით, მომავალ არჩევნებში უფრო მეტი შანსი გაუჩნდათ პროევროპულ ძალებს, რომ ისინი მოვიდნენ სათავეში, მე ვფიქრობ ეს ასეა. მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ახლა უკრაინა, როგორც ჩანს, დღევანდელი ხელისუფლება, მაინც გარკვეულ ვაჭრობას ეწევა, თამაშობს, რომ ვინც მეს შესთავაზებდა ამ მომენტში შეიძლება იქითკენ გადახრილიყო. ახლა თავისთავად ცხადია, არ იყო მოსალოდნელი არც იანუკოვიჩისაგან, არც რეგიონების პარტიისაგან, რომ აშკარად პროევროპული პოზიცია დაეკავებინათ, მაგრამ თუ იქნებოდა მეტი შეთავაზება ევროკავშირისაგან, ისეთი, რომელიც მისცემდა მეტ საშუალებას მთავრობას, მიუხედავად იმისა, რომ მათი ორიენტაცია არ არის ევროპული, გადაედგა ისეთი ნაბიჯი, ეს შესაძლებელი იყო. როგორც ჩანს, თქვენ თვლით ბატონ ზურაბ, რომ ევროპამ ნაკლები მოქნილობა გამოიჩინა, როგორც ჩვენ ნამდვილად ვფიქრობ. სტუმარი თვლით და ბატონ კახა, თქვენი შეხედულება როგორია? შეძლო ევროპას უფრო მეტი მხარდაჭერა გამოეხატა უკრაინის მიმართ, ან თუნდაც ტიმოშენკოს თემა, რომელიც რეალურად მაინც ისე გამოვიდა, რომ გახდა გადამწყვეტი აი ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ აი ამ თემამ უფრო გაუადვილა იანუკოვიჩს უარის თქმა ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერის. შესაძლებელი იყო თუ არა, რომ ეს ყველაფერი ცოტა სხვანაირად წარმართულიყო ევროპის განსხვავებული, უფრო მოქნილი პოლიტიკის შედეგად? რა თქმა უნდა, ამ სიტუაციიდან გამომდინარე შეიძლება უკან რომ დავბრუნდეთ, ვთქვათ, რომ ალბათ საჭირო იყო ევროკავშირის მხრიდან ცოტა სხვა უფრო მოქნილი პოლიტიკის განხორციელება, არ იყო საჭირო ამდენი, ვთქვათ, ნორმატიული მიდგომებისა ესე მძლავრად გამოყენება, პირობითობისა ესეთი გამოყენება ესე მკვეთრი უკრაინასთან მიმართებაში, ისეთ ქვეყნებთან მიმართებაში, რომლებიც ჰიბრიდული რეჟიმის ეს ვთქვათ პირობებში არსებობენ და შეუძლებელია მოთხოვო სრული დემოკრატია, დემოკრატიის ფუნქციონალური დემოკრატიის არსებობა ესეთი ქვეყნის მთავრობას, ან გატარება მისი, მაგრამ მეორე მხრივ ევროკავშირი ხომ ძირითადად ეს არის ფასეულობრივი სისტემა. ვიტყოდით, რომ ეს არის სახელმწიფოების გაერთიანება, რომლის ძირითადი მისია სწორედ ფასეულობების გავრცელებაა. რა თქმა უნდა, აქ გეოპოლიტიკაც არის და ვთქვათ, ეკონომიკური, პოლიტიკური ინტერესები, რომლებიც მართავენ მის საგარეო პოლიტიკას, მაგრამ საგარეო პოლიტიკური მთავარი პრიორიტეტი მაინც ევროკავშირის არის დემოკრატიის გავრცელება თავის სამეზობლოში პირველ რიგში და მთლიანად თელსოფლიოში დემოკრატიის მხარდაჭერა. ამიტომ ევროკავშირი თავად ევროკავშირი არ იქნებოდა, რომ ვთქვათ, თვალი დაეხუჭა დემოკრატიის ისეთ დარღვევებზე, ვთქვათ, დემოკრატიული პროცესის ისეთ შეფერხებაზე, როგორცაც ადგილი ჰქონდა უკრაინაში იანუკოვიჩის მოსვლის შემდეგ. ეს ყველაფერი რაღაცნაირად თითქოს განსაზღვრული იყო, ესე უნდა მოხდარიყო და ესე მოხდა და არც ერთ აქტორს ალბათ არ შეეძლო სხვანაირად მოქცეულიყო. შესაძლოა რუსეთის ჩათვლითაც, თუმცა რუსეთს ჩემის აზრით ჰქონდა სხვა არჩევანის საშუალებაც და დღესაც აქვს, მაგრამ ჯერჯერობით ის ადგას არასწორ გზას. და საქართველოსთან მიმართებაში კიევის გადაწყვეტილება რას ცვლის, რა გავლენა შეიძლება იქონიოს საქართველოზე უკრაინის აი ამ უარმა თუ დროებით შეჩერებამ, როგორ ფიქრობთ, ჩვენ გაგვიადვილებთ ეს უფრო ევროინტეგრაციის გზას თუ უფრო გაგვირთულებს, ბატონ ზურაბ? ორი აზრი არ არსებობს, რომ ძალიან არასასიამოვნო ფაქტია. როდესაც უკრაინა უარს ამბობს
ამ შეთანხმებაზე ხელის მოწერაზე ეს უარყოფითად აისახება ზოგადად სიტუაციაზე, მაგრამ არანაირად არ აისახება საქართველოს მისწრაფებაზე, საქართველოს სურვილზე და საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე გააგრძელოს გზა ევროპისაკენ, ევროინტეგრაციის პროცესი ამ თვალსაზრისით არ აისახება, მაგრამ ზოგადად რუსეთის ზეწოლის რუსეთის ზეწოლის მხრიდან საუბარი? ჩემი აზრი ის არის, რომ რუსეთი აუცილებლად გააძლიერებს ზეწოლას საქართველოზე. რა კუთხით არის თქვენთვის ეს მოსალოდნელი? ეს მე ვფიქრობ, რომ ეს ოლიმპიადის შემდეგ უფრო იქნება, ну მოსალოდნელია სხვადასხვა ორი მხრივ შეიძლება, ერთი შეიძლება იყოს აი ეს იგივე მავთულხლართების ან საოკუპაციო ზოლთან არსებული ვითარება. რაღაც გარკვეული ეს შეჯახებები შეიძლება რაღაც ესეთ გამყოფ ხაზებზე ეს შეიძლება ესაკნას და მეორეს მხრივ ახლა რუსეთს აქვს გარკვეული ბერკეტები იმ თვალსაზრისით რომ თქვა შეუძლია ყოველ წუთში დაგვაშინოს, დაგვემუქროს თქვათ ისევ ახალი ემბარგოთი ისევ და მნიშვნელოვანია დღესდღეობით საქართველოსთვის აი ეს თუნდაც ეს ანუ საფრთხეა რეალურად ეს ემბარგოთი დაშინება მაშინ როდესაც ამდენი წლის განმავლობაში ეს ყველაფერი დამოკიდებული არის ანუ ასეთი დამოკიდებული შეიძლება ამ ერთ წელიწადში გახდეს საქართველოს ეკონომიკა რუსული რა თქმა უნდა არა მაგრამ ახლა უბრალოდ მათი ნაბიჯები ეს იქნება ახლა სხვა ძირითადი ბერკეტი რაც იყო თქვა აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი რუსეთს ეს ბერკეტი ხომ აღარა აქვს რეალურად ამ თვალსაზრისით აი ესეთი უფრო ძლავრი ზეწოლა როგორც შეეძლო მას ადრე მოეხდინა ეხლა უკვე აღარ არის თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო კახა შესაძლოა თუ არა ზოგადად გაძლიერდეს რუსეთის ზეწოლა როგორც ამას პროგნოზირებენ თუნდაც პოლიტიკოსების ან ექსპერტების ნაწილი და რა კუთხით შეიძლება ეს მოხდეს კი ალბათ უკრაინის გადაწყვეტილება იყო ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ იმითი ხელი რომ მოეწერა უკრაინას რომ აქ უკვე აშკარად გამოჩნდებოდა რუსეთის პოლიტიკის მარცხი და მაშინ შესაძლოა რუსეთი შეიცვლიდა თავის დაიწყებდა ახალი რაღაც პოლიტიკური სტრატეგიების ძებნას, ну, რანაირად მოიქცეს რეგიონში და შესაძლოა ამას მოეტანა რაღაც პოზიტიური ცვლილებები თქვენ რუსეთის დამოკიდებულებაში სხვა ქვეყნებთან, რეგიონის სხვა ქვეყნებთან, მაგრამ სამწუხაროდ ის რაც მოხდა, ეხლა პირიქით რუსეთს აძლევს საშუალებას, რომ მან გააძლიეროს ეს თავისი არჩეული სტრატეგია მისი არის მარტივი, მაგრამ ასე ვთქვათ, მარტივი ხისტი და საკმაოდ მოუქნელი ვიტყოდი, ეს არის ზეწოლა სწორედ ყველა იმ არსებული ბერკეტებით, რომელიც გააჩნია ყველა გარშემო ასე ვთქვათ, არსებულ პროევროპულად განწყობილ ქვეყნებზე, რის შედეგადაც ის აღწევს ზოგიერთ ქვეყანასთან აი ამ შედეგს. უკრაინა და სომხეთი იყო ამის ნათელი მაგალითი. აი კიდევ რა გეოპოლიტიკური ცვლილებები შესაძლოა მოხდეს. ეს მარტო მაგალითი კი არ არის, ეს არის ჩემი აზრით სწორედ ის, რამაც რუსეთს მისცა საშუალება რომ გააგრძელოს ახლა თავისი იგივე პოლიტიკა და საქართველოს მიმართ მე დარწმუნებული მას გარკვეული გეგმები აქვს შემუშავებული, რაზეც გაამახვილებს ყურადღებას, მაგრამ ყველაზე დიდი საფრთხე ალბათ არის სწორედ რაღაც სწორედ პოზიტიურ ასე ვთქვათ კონტექსტში, მაგალითად ჩვენ გვაწყობს რუსეთთან ურთიერთობების გაღრმავება, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება, გვაწყობს რუსეთთან სავიზო რეჟიმის გაუქმება და ასე შემდეგ. ყველაფერ ამას შესაძლოა რუსეთი დააჩქარებს, მაგრამ მხოლოდ იმისთვის, რომ შემდეგ მეტი ასე ვთქვათ ზეწოლის შესაძლებლობა გაუჩნდეს, იმიტომ ჩვენ ხომ ერთი წელი უნდა ვიცადოთ, დიახ. საქართველოს ხელისუფლება აი მსგავსი სცენარის განვითარების შემთხვევაში იმისათვის რომ აი მსგავს საფრთხეებს, მსგავს ზეწოლას გაუძლოს და ამას ყველაფერს წინ აღუდგეს. მე მგონი საქართველოს ხელისუფლების ყველაზე ძლიერი არგუმენტი არის 70-80% მოსახლეობისა, რომელიც ღიად გამოხატავს თავის პროევროპულ განწყობებს და უკრაინაში ეს არ იყო ესე ღიად, მაგრამ იქაც საკმაოდ დიდი ნაწილია. ამიტომ ჩვენ ხელისუფლებას აქვს ამის, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ბერკეტის საწინააღმდეგოდ აი ეს არგუმენტი და ეს სტიმული, რომ
პრინციპში მოსახლეობის ნება განახორციელოს. მაგრამ რამდენად არის მზად, რა თქმა უნდა, მე მოუწოდებდი ხელისუფლებას, რომ ეხლავე დაიწყოს ფიქრი იმაზე, თუ როგორ მოახდენს აი რაღაცნაირად ამ საფრთხების თავიდან აცილებას იმ პირობებში, რომ რუსეთთან გაგრძელდება, ვთქვათ, საუბარი და დიალოგი იგივე სავაჭრო ვთქვათ ეს შესაძლებელია პარალელურად მოხდეს ეს ორივე რამ, ანუ გაგრძელდეს დიალოგი. მე არ მაქვს რეცეპტი, ნამდვილად მე რეცეპტი არ მაქვს, მაგრამ ალბათ შესაძლებელია ეს დამოკიდებულია ხელოვნებაზე. პოლიტიკა იმიტომ არის რთული ხელოვნება, რომ იქ უნდა მოძებნო კომპრომისები და ისეთი, რომელიც შენთვის არის საბოლოო ჯამში მომგებიანი და სასარგებლო. მე დავამატებდი ზუსტად ამ აზრს გავაგრძელებდი, რომ რადგან ჩვენი სტრატეგიული მიზანი არის ევროპასთან ინტეგრაცია, ყველაფერი, ყველა მოქმედება უნდა ექვემდებარებოდეს ამ მიზნის განხორციელებას. თუ ხა ევროკავშირი არ არის რუსეთი, რომ თქვათ აგიკრძალოს სხვა ყველაფერი მხოლოდ ჩემთან იყავი და მაგრამ საქართველოს ხელისუფლებასაც აქვს გადასაწყვეტი საკმაოდ სერიოზული პრობლემა. ასეთ შემთხვევაში ილუზიებში არ უნდა ჩავარდეთ და იმ იმედით, რომ თქვათ, აი რუსეთი არ გავაღიზიანოთ, რუსეთი არ გავანაწყენოთ და წავიდეთ ისეთ დათმობაზე. ანუ ზედმეტად ლოიალური პოლიტიკის მომხრე თქვენ არ ბრძანდებით. არანაირად არა ვარ ასეთი, რადგან არანაირი შედეგი ასეთ პოლიტიკას არ ექნება. დადებითი შედეგი, პოზიტიური შედეგი გულისხმობ, რადგან ახლა დასამალი არ არის, რომ არც მალავს რუსეთის ხელისუფლება, რომ რუსეთის მთავარი მიზანი არის დაიბრუნოს ზესახელმწიფოს, სუპერსახელმწიფოს მისია, რომელიც და საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაერთიანებას შეუშალოს ხელი, რაზეც ის იმ სივრცეზე მარტო მისი ძალაუფლება მხოლოდ რუსეთზე იქნება და არა იმ ყოფილ საბჭოთა სივრცეზე, ნუ ახლა ბალტიისპირეთს შეეგუა მის დაკარგვას. შესაბამისად, მისი მიზანი არის ეს სივრცე მოიქცეს ისევ რუსეთის გავლენის ქვეშ, რაც უკვე თავისთავად გამორიცხავს ამ სივრციდან რომელიმე ქვეყნის ევრო სტრუქტურებში და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას. ეს ამოცანაა გადასაწყვეტი და იმ დონემდე, სადამდე შესაძლებელი არის, რომ რუსეთთან ურთიერთობა სავაჭრო, ეკონომიკური, ჰუმანიტარული, თქვათ, გაუმჯობესდეს, იმ დონემდე საქართველოს, რა თქმა უნდა გადადგეს რამე. აი ამ ზეწოლის ფონზე რამდენად შეიძლება ამ შემთხვევაში დასავლეთის უფრო მეტად აქტიური მხარდაჭერის იმედი ქონდეს საქართველოს, როგორ ფიქრობთ? ანუ შეცვლის თუ არა თუნდაც ევროპა უკრაინის მაგალითის შემდეგ თავის დამოკიდებულებას აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნების მიმართ მოლდოვა იგივე საქართველო. ამის ზუსტი პასუხი არავის არ აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრი ასეთი არის, რომ თუ ნამდვილად საქართველოს განუხრელად ივლის იმ გზისკენ, რასაც ქვია დემოკრატიზაციის პროცესი, რასაც ქვია ის ღირებულებები, რასაც ევროკავშირი მიაჩნია მთავარ ღირებულებებად, რაც არის აუცილებელი, რომ მოხდეს ინტეგრაცია ევროპასთან, ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში ევროპა გააძლიერებს მხარდაჭერას. ეხლა არ გულისხმობ, რომ აქ იარაღით ჩაერევა და რაიმე, ასე ვთქვათ, უფრო ისეთ ქმედით ნაბიჯებს გადადგავს, მაგრამ მხარდაჭერა ალბათ გაძლიერდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონ კახა, მოსაოდნელია, რომ ევროპის მხრიდან უფრო მეტი იყოს მხარდაჭერა, სწორედ იმიტომ, რომ რუსეთის გავლენა, რუსეთის ზეწოლა იქნეს თავიდან აცილებული ამ ქვეყნებში, როგორც არის საქართველო და მოლდოვა. გეთანხმებით, აბსოლუტურად ლოგიკურია ეს, რომ ევროკავშირმა ეს მიიღოს როგორც გამოწვევა და გააძლიეროს თავისი ძალისხმევა, იმიტომ რომ ყველას კარგად ესმის, რომ უკრაინასთან გააგრძელებს რუსეთი ბრძოლას, რა თქმა უნდა, მაგრამ გააორმაგებს, რა თქმა უნდა, ზეწოლას ან ცდილობებს საქართველოსთან მიმართებაში და აი აქ საჭირო არის, რომ ევროკავშირმა უფრო მეტი ძალისხმევა, მეტი მხარდაჭერა დააჩქაროს იგივე ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა, რა ვიცი, ნებისმიერი სახის პროგრამები დაფინანსება და ასე შემდეგ, ფინანსური მხარდაჭერის ჩათვლით, ევროკავშირმა უნდა ეს ყველაფერი მეტად მიაქციოს ყურადღებას საქართველოს. როგორც აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, რაზეც ჩვენ ყოველთვის საუბრობდით, პრინციპში
საქართველოში ყველა მთავრობა, ყველა ექსპერტი, ყველა საუბრობდა იმაზე, რომ საქართველო არის სახელმწიფო, რომელსაც ყველაზე ძლიერი მისწრაფებები აქვს ევროპული, ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცეში, მაგრამ ევროკავშირის მხრიდან არასდროს არ იყო ამისი აღიარება ესეთი ღია, არასდროს არ ხდებოდა. ნუ გასაგებია, მათ ჰქონდათ რეგიონალური მიდგომა, ეს თავისი ხედვები, რომელიც უნდათ, რომ ქვეყნები არ გამოერჩიათ და საქართველოს წინააღმდეგობრივი სახელმწიფო იყო ყოველთვის და წინააღმდეგობრივი საზოგადოება, მაგრამ ეხლა ეს აშკარად ჩნდება, ნუ აშკარა ხდება ის, რომ მართლა საქართველო არის და თუ შენ ფლაგმანი სახელმწიფო ამ თვალსაზრისით მას მხარდაჭერა არ აღმოუჩინე და სხვები მაშინ უკვე რა თქმა უნდა მეტი სკეპტიციზმით განეწყობენ. ამიტომ საქართველოს მიმართ დახმარება ჩემი აზრით გაძლიერდება. ერთი-ორად დავიცი. მით უფრო ევროპა უკვე თulis რომ საქართველო არის მართლაც ევროპის ნაწილი, იმიტომ რომ ეს საკითხიც იდგა, მიეჩნიათ თუ არა ევროპა საქართველო ევროპად და ახლა მე მგონი ეს უკვე დავას აღარ იწევს და შესაბამისად ვფიქრობ რომ ნამდვილად გაძლიერდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო საინტერესო მოსაზრებებისთვის. მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. პირველი სტუდიის ეთერი დასრულდა, თუმცა არ გადართოთ, ვინაიდან სულ რამდენიმე წამში პირველი არხის მაყურებელს წინ ელის ნატოს გენერალურ მდივანთან ანდერს ფოგ რასმუსენთან მოამბის კორესპონდენტის ექსკლუზიური ინტერვიუ. რას ფიქრობს ანდერს ფოგ რასმუსენი უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რას უწინასწარმეტყველებს ის საქართველოს, როგორი იქნება მომავალში ევროპის პოლიტიკა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მიმართ და რა უნდა გააკეთოს საქართველომ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის დასაჩქარებლად. დაელოდეთ სულ რამდენიმე წამში ქეთევან ქარდავას ძალიან საინტერესო ინტერვიუ გელით წინ. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენთან შეხვედრა ვილნიუსის სამიტამდე რამდენიმე დღით ადრე, რადგან დიდი იმედებით ველოდებით ვილნიუსში დაგეგმილ ღონისძიებას. ჩემი პირველი კითხვა რა თქმა უნდა უკრაინას შეეხება. ჩვენ ვხედავთ ნარინჯისფერი რევოლუციის შემდეგ კიევში გამართულ ყველაზე დიდ დემონსტრაციას. ოპოზიციის ლიდერები მოუწოდებენ იანუკოვიჩს რომ მოაწეროს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას. ოპოზიციაც და დემონსტრანტებიც ითხოვენ მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შეცვლას. მე მინდა გთხოვოთ, შეაფასოთ სიტუაცია, რომელიც დღეს არის უკრაინაში, ასევე შეგიძლიათ თუ არა გულწრფელად გითხრათ, იყო თუ არა იანუკოვიჩის გადაწყვეტილება სიურპრიზი თქვენთვის. პირველ რიგში მინდა ხაზგასმით აღვნიშნო და განვაცხადო, რომ აქვს იმედი უკრაინას და ევროკავშირს შორის ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერება ხელი. გაფორმდება, ახლა თუ არა მოგვიანებით მაინც. ვინაიდან მე არ მაქვს ეჭვები, რომ ეს არის უკრაინის ინტერესებში. უკრაინის ინტერესებშია, რომ გაღრმავდეს და გაძლიერდეს ურთიერთობა კიდევ უფრო როგორც ევროკავშირთან, ასევე ნატოსთან. გეტყვით, ნამდვილად ცოტა არ იყოს გაკვირვებული დარჩი, მაგრამ პატივცემ უკრაინის არჩევანს, გზას, ხედვას თუ როგორ სურთ განაგრძონ ურთიერთობა ნატოსთან და ევროკავშირთან. She wants to develop her relationship with the European Union and NATO. არ ვიცით რა იქნება ახლო მომავალში, მაგრამ ახლა უკრაინაში კრიზისის სახეზეა. შეგიძლიათ გითხრათ, რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს ევროკავშირთან ზურგის შექცევას. ამ თემაზე ბევრი სტატია წავიკითხე, ამოგიკითხავთ ერთ-ერთ მათგანს. უკრაინელი პატარძალი საქართველოდან გაიქცა, იანუკოვიჩი კი უკრაინული ოცნებების მკვლელია. რა შედეგი შეიძლება უკრაინისთვის ამ გადაწყვეტილებამ მოიტანოს? So what will be the consequences, how do you think, for Ukraine? First of all, let me stress that I'm not going პირველ რიგში გეტყვით, რომ არ მინდა ჩავერიო ქვეყნის შიდა საქმეებში, არ მინდა ჩავერიო უკრაინის შიდა პოლიტიკაში. ჩვენ ვართ ერთგული პრინციპის, რომ ქვეყანამ თავად გააკეთოს არჩევანი. ეს ეხება უკრაინასაც, მაგრამ ვფიქრობ, რომ უკრაინას ექნება სარგებელი ევროკავშირთან დაახლოებით და არა მარტო ეკონომიკური თვალსაზრისით. კიდევ იმედოვნებ, რომ ხელი მოეწერება. მე ამის იმედი მაქვს. იმედი ეს უფრო ადრე მოხდება, ვიდრე გვიან. Not least economically. EU is putting pressure on countries. რაც შეეხება მიზეზებს, ევროკავშირის ზეწოლას ახდენს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებზე და აიძულებს მათ, რომ გააკეთონ არჩევანი ევროკავშირსა და ევროატლანტიკურ სივრცეს შორის და ეს მიუღებელია. ეს განცხადება სერგეი ლავროვმა გააკეთა რამდენიმე დღის წინ. არ გადავაჭარბებთ თუ ვიტყვით, რომ სინამდვილეში სიტუაცია პირიქით არის. ევროკომისარმა შტეფან ფულემ განაცხადა, რომ უკრაინა ამ დონემდე რუსეთის ზეწოლამ, მითებმა და გაუგებრობამ მიიყვანა. ფიქრობთ, რომ ევროკავშირმა გააკეთა ყველაფერი ამ ზეწოლის და შედეგების თავიდან ასაცილებლად.
Let me make it მე completely მინდა ნათელი clear. გავხადო ერთი რამ, რომ არც ნატო და არც ევროკავშირი არ ახორციელებს არავის ზეწოლას. ბევრ ქვეყანას სურს და რიგში დგას გაწევრიანების და რატომ? იმიტომ რომ იციან რომ მიიღებენ სარგებელს ამ ურთიერთობიდან. ასე რომ მარტივია ჩვენ არ ვსაჭიროებთ ზეწოლას. ეს მათი გადასაწყვეტია, თუ ისინი ინებებენ, კარი ღიაა. ამ სიტუაციის დროს რამდენად მნიშვნელოვანია ღია კარის პოლიტიკა როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში. ჩვენი ღია კარის პოლიტიკამ დიდი წვლილი შეიტანა, რომ შეგვექმნა სტაბილური, თანამშრომლობაზე დაფუძნებული და უსაფრთხო ევროპა. ამ და სხვა ბევრი მიზეზის გამო ჩვენი კარი რჩება ღია, რა თქმა უნდა, ქვეყნები, რომლებსაც სურთ გახდნენ ნატოს წევრი, სახელმწიფოები ან ევროკავშირის წევრები, მათ უნდა შეასრულონ და დააკმაყოფილონ ის კრიტერიუმები, რომლებიც ჩვენ გვაქვს. ღია კარის პოლიტიკას შეუძლია სარგებელი მოიტანოს. ამაზე ეჭვები არ არსებობს. მე ვკითხე პოლონელ და შვედ საგარეო საქმეთა მინისტრებს და მინდა იგივე გკითხოთ თქვენს. მოვისმინოთ თქვენი პოზიცია და აზრი. ექსპერტები ამბობენ, რომ მომავალი წელი იქნება მძიმე რუსეთის მხრიდან ზეწოლის ყველა ხერხის გამოყენების თვალსაზრისით. ვინაიდან ჩვენს გსურს მოვაწეროთ ხელი ასოცირების ხელშეკრულებას უკვე სექტემბერში, ზეწოლა კი გაძლიერდება ალბათ მოლდოვაზეც და საქართველოსზეც. რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ამ ქვეყნების დასაცავად? ვიცით რა ხდება აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში, უკრაინაში, აზერბაიჯანში, სომხეთში და თვითვილნიუსშიც. თუ რუსეთი გამოიყენებს რაიმე ხერხს და განახორციელებს ზეწოლას, რომ ესა თუ ის ქვეყანა ვერ შევიდეს ნატოში ან ევროკავშირში, ეს იქნება იმ დოკუმენტის დარღვევა, რომელზეც ხელი თავად რუსეთის ფედერაციას აქვს მოწერილი და თანაც ბევრი წლის წინ. პრინციპი მარტივია, ყველა ინდივიდუალურ ქვეყანას აქვს უფლება რომ გადაწყვიტოს თუ სად სურს, რომელ ორგანიზაციაში სურს რომ შევიდეს. ჩვენ ერთგული ვართ ამ პრინციპის და დოკუმენტის და დიდი იმედი მაქვს რომ რუსეთიც ერთგული იქნება. ყველაზე კარგი რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ არის შემდეგი. უნდა შევთავაზოთ იმ ქვეყნებს, რომლებსაც სურთ გაწევრიანება, ურთიერთობების გაღრმავების შესაძლებლობები, კარგი ეკონომიკური შესაძლებლობები, რათა მათ იგრძნონ განსხვავება. ასევე უსაფრთხოების კუთხით, მეტი უსაფრთხოებისთვის ვითანამშრომლოთ მათთან. ესაა სწორედ ის მიზეზები, რომელთა გამოც სურთ რომ შემოგვიერთდნენ ნატოსაც და ევროკავშირსაც. მათ ძალიან კარგად იციან რომ მიიღებენ სარგებელს ამ ურთიერთობიდან და ღრმა თანამშრომლობიდან. ეს ორიენტაციის საქმეა, ხომ? ასე გეტყვით, უნდა მიმზიდველი ვიყოთ, მივცეთ კარგი შესაძლებლობები, მაგრამ აქაა ყველაზე მთავარი, მათ სია შემოგვიერთდებიან თუ არა. ეს ნებაყოფლობითია. ერთსაც გეტყვით, გრძელვადიან პერსპექტივაში მთავრობა სულ ვერ წავა ხალხის საზოგადოების სურვილის წინააღმდეგ. მეორეს მხრივ, ვერც ერთ სახელმწიფოს აიძულებ, რომ შემოვიდეს შენს ალიანსში, ორგანიზაციაში, თუ კი ამის სურვილი არ არის. ფიქრობთ თუ არა თქვენ პირადად რომ იმ გადაწყვეტილების უკან, რომელიც მიიღეს უკრაინაში იდგა რუსეთი? მე არ მაქვს დეტალური ინფორმაცია იმ დიალოგის შესახებ, რაც მიმდინარეობდა მოსკოვსა და კიევს შორის, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ კი არა მარტო უკრაინაზე, არამედ რომელიმე სხვა სახელმწიფოზე რუსეთი ზეწოლას განახორციელებს, ეს იქნება პრინციპებთან შეუთანხმებელი. ვიმეორებ ფუნდამენტურ პრინციპებთან, რომლის ერთგული ვართ ყველა და რომელთა შესრულების პირობაც დადებული გვაქვს. საქართველოს ახალი მთავრობის წევრები აცხადებენ, რომ გააგრძელებენ ევროპისკენ სწრაფვას, რასაც ევროინტეგრაცია ჰქვია. ცვლილებები არ არის ახალმა პრეზიდენტმაც კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი პრიორიტეტების ურყევობას და მათ მნიშვნელობას. რას უნდა ველოდოთ ახლო მომავალში? რა უნდა ან რა შეუძლია გააკეთოს საქართველოს მთავრობამ, რომ დააჩქაროს ეს პროცესები? და აქვე გკითხავთ, როდესაც მთავრობის წევრები ამბობენ, რომ არჩევანი და საგარეო კურსი არ იცვლება და უყევია. რას ნიშნავს ეს თქვენთვის, ნატოსთვის? მე ძალიან ვაფასებ მტკიცე პოზიციას და სურვილს, რომელიც გამოამჟღავნა საქართველოში ახალმა მმართველმა პოლიტიკურმა ძალამ. მისასალმებელია ეს მტკიცე პოზიცია, რომელიც უკავშირდება როგორც ევროკავშირს, ასევე ნატოს. ნატომ კი თავის მხრივ 2008 წელს მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ეს გადაწყვეტილება ძალაშია და არ იცვლება. ეს რა თქმა უნდა მაშინ მოხდება, როდესაც საქართველო შეასრულებს მოთხოვნებს და დააკმაყოფილებს კრიტერიუმებს. ამ ფონზე ხელახლა დაფიქსირებული პოზიცია ევროატლანტიკური მისწრაფებები ჩვენი მხრიდან მისასალმებელია. ჩვენ მუშაობთ საქართველოსთან დაგეხმარებით წინსვლაში, ყველა რეფორმის გატარებაში, რომ მომავალში საქართველო ნატოს სრულუფლებიანი წევრი გახდეს. ბევრი ევროპელი ლიდერი ამბობს, რომ საქართველომ უნდა ისწავლოს სხვისი გაკვეთილები, რომ არ დაუშვეს იდენტური პრობლემები. შეგიძლიათ თქვენ აგვიხსნათ, რას ნიშნავს ეს?
არ ვფიქრობ, რომ უნდა ვისაუბროთ შეცდომებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრი გაკვეთილი ვისწავლეთ და მივიღეთ გამოცდილება ჩვენი ღია კარის პოლიტიკის გამო. მათგან ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილია. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ყველა კრიტერიუმის შესრულება და არა ნატოსთვის, არა ევროკავშირისთვის, არამედ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს არის იმ ქვეყნების ინტერესში, ვისაც ჩვენთან ერთად სურს ყოფნა და გაწევრიანებაა მიზანი. თითოეულმა კანდიდატმა ქვეყანამ ყველაფერი უნდა გააკეთოს რეფორმების განსახორციელებლად, ეკონომიკის გასაძლიერებლად, დემოკრატიის მისაღწევად უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის. ამ კუთხით მე მინდა გითხრათ, რომ კმაყოფილები ვართ და ძალიან ვაფასებთ იმ ურთიერთობას და თანამშრომლობას, რომელიც გვაქვს საქართველოსთან. ჩვენ ბოლო წლებში ვართ მოწმე არსებითი პროგრესის, ამიტომ ჩვენ გვინდა ამ პროგრესის გაგრძელება ვიხილოთ. თქვენ მიულოცეთ ქართულ ხალხს ოქტომბერში სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოცდა არჩევნებზე ჩავაბარეთ, ტესტი ჩაბარებულია და რა გველის შემდეგ? მე ასე ვიტყოდი, დიახ, საქართველოს მორგი ტესტი ჩააბარა. თქვენ ჩაატარეთ სამართლიანი, თავისუფალი და გამჭვირვალე არჩევნები. ევროპოლის სტანდარტები გასულ წელს ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებზეც იყო დაცული. ჩვენ მიულოცეთ და ვულოცავთ ქართულ ხალხსაც და ქართულ პოლიტიკოსებსაც. არის ჯერ კიდევ საქმე გასაკეთებელი. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას ნატო-საქართველოს კომისიის ფარგლებში. ერთ-ერთი სფეროა მართლმსაჯულება, ასევე კანონის უზენაესობის დაცვა. ჩვენ ბოლო 1 წლის მანძილზე საქართველოში განვითარებულ პროცესებს ძალიან ყურადღებით ვაკვირდებოდით. ჩვენ თავიდან უნდა ავიცილოთ შერჩევითი სამართლის აღქმა. ჩვენ ნახეთ, რომ დააკავეს ყოფილი მთავრობის ბევრი წარმომადგენელი. რა თქმა უნდა, პროცესებში სამართლებრივ მხარეში ჩარევა არ გვსურს, მაგრამ ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ ყველაფერი გააკეთოს შერჩევითი სამართლის აღქმის თავიდან ასაცილებლად. როდის აპირებთ შეხვდეთ ახალ პრეზიდენტს და ახალ პრემიერ-მინისტრს? ალბათ და იმედი მაქვს, რომ უფრო ადრე ვიდრე გვიან. მომავალ კვირას ნატოში გვაქვს ნატო-საქართველოს კომისია და გავესაუბრებით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელსაც უკვე ძალიან კარგად ვიცნობთ. ეს არის ნიშანი იმ მაღალი დონის დიალოგისა და თანამშრომლობისა, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც კიდევ უფრო იმედი მაქვს გაღრმავდება. იმედი მაქვს პრეზიდენტს და პრემიერსაც ძალიან მალე შევხვდები. You're welcome.